სად არის მამუკა მდინარაძე? ეს არის კითხვა, რომელიც ოპოზიციას იმ ერთკვირიანი დუმილის შემდეგ გაუჩნდა, რომელიც ვნახეთ თორნიკე რიჟვაძის ირგვლივ განვითარებული პროცესების შემდეგ. თითქმის 10 დღეა მამუკა მდინარაძეს მედიასთან არანაირი კომენტარი არ გაუკეთებია, არ გამოხმაურებია მათ შორის რიჟვაძის ამბავს და ეს გარემოება ოპოზიციას უმყარებს, ეჭვებს იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლოა სწორედ მდინარაძე იდგეს იმ ყველაფრის უკან, რაც თორნიკე რიჟვაძეს დაემართა. უფრო კონკრეტულად დღეს პირველებთან ინტერვიუში ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ არ არის გამორიცხული რიჟვაძე სწორედ იმ გარჩევაზე ყოფილიყო მონაწილე ერთ-ერთი მთავარი პირი, რომელიც საგარეჯოში იქამდე წარიმართა, სანამ რიჟვაძეს საბედისწერო გასროლა მოხდებოდა და მას უმძიმეს დაზიანებებს მიიღებდა რიჟვაძე. სწორედ ეს გარემოება არის საინტერესო და გამოძიების მხრიდან დასადგენი. ვიცით, რომ არსებობს კამერები, რომელიც საგარეჯოში აღნიშნულ საცხოვრებელ სახლში იყო დამონტაჟებული და შესაბამისად მან დააფიქსირა ყველა იმ ადამიანის გადაადგილება, რომელიც შიდა პერიმეტრზე იყო, თუმცა ამ დრომდე აღნიშნული კამერები საჯარო არ არის. კიდევ ერთი გარემოება, რაზეც ლევან ხაბეიშვილი დღეს ჩვენთან საუბრობს, არის ის, რომ მამუკა მდინარაძეს აქვს სურვილი გახდეს თბილისის მერი. სწორედ ამიტომ ახლა კალაძის წინააღმდეგ აგროვებს კომპრომატებს, მას სთხოვს დიდი ფულის მიტანას, ისე როგორც რიჟვაძეს სთხოვდა და ასევე სთხოვს სხვა ქართული ოცნების ყოფილ მაღალჩინოსნებს თუ მოქმედებს, ასევე ბიზნესმენებს, რომელთა რეკეტშიც ლევან ხაბეიშვილის თქმით მას ქართული ოცნების კიდევ ერთი წევრი გოჩა ენუქიძე ეხმარება და ამ ყველაფერში კი მამუკა მდინარაძე ლევან ხაბეიშვილის თქმით იყენებს ძალოვან უწყებებს შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურას, რომელზეც მას გავლენა გაუძლიერდა მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე გახდა. მდინარაძე არის მთავარი, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის შავი კასის ხელმძღვანელი, მან უნდა მიუტანოს ქეში ბიძინა ივანიშვილს. მან ერთგულება უნდა იყიდოს ბიძინა ივანიშვილთან, ასე ვთქვათ, ფულით, შავი ფულით და ის არის მთავარი, ვინც ესაუბრება ჩინოვნიკებს, ვის რამდენი აქვს მოსატანი. კალაძეზეც დანოსში კი ეს არის, ასე ვთქვათ, ამბის მიმტანი. შპიონია კალაძის ენით, რო ვთქვა და კალაძის მხრიდან თუ შევხედავთ, მერობა უნდა ამ კაცს გულისხმობ მდინარაძეს, იმიტომ იყო რომ შინაგან საქმეთა მინისტრობას ფაქტობრივად შეეძლო და გეკა დანიშნა პროკურორად ვიღაც გაურკვეველი ადამიანი. მდინარაძის ქვეშ არიან კრიმინალები, რომლებიც იარაღი დარბიან ფაქტობრივად ქალაქში, ესეც ის ყველამ დედაქალაქშიც, ბათუმშიც, როგორი საქმის გარჩევებია, როგორ წაართოს რაღაცა მაჯისაათი, საფულე რიჟვაძეს, ეს თემები განიხილება, მათ შორის ბათუმში ყოველდღიურად. ამიტომ მდინარაძესთან დაკავშირებით კითხვები არის, თუ ასე არ არის მისი მეგობარი მოკლეს ლამის, ხო, ერთი კომენტარი თქვენ გინახავთ სადმე? ადამიანი ყველაფერზე რო კომენტარს აკეთებს, ყველაფერზე რო პირში გვივარდება, სად არის 10 დღეა რო არ გამოჩნდა? ერთი ამ პოსტი დაეწერა, ან შეწუხებულიყო რიჟვაძის ამბით, ან კომენტარი გაეკეთებინა, რატომ არ აკეთებს? იმიტომ რომ არსებობს ეჭირო საერთოდაც ესწრებოდა იმ რაზბურკას. ასევე უნდა იცოდეს საზოგადოებამ, რომ აი ბიზნესმენების დაკაჩევების მიმართულებით მაგალითად მისი პადელნიკი არის გოჩა ენუქიძე. ოპოზიციას აქვს ეჭვი, რომ მამუკა მდინარაძე არის სწორედ ის ქართული ოცნების მოქმედი მაღალჩინოსანი, რომელიც ბიძინა ივანიშვილის პრობლემული ვალების ამოღებას ჩაუდგა სათავეში და სწორედ ამ მოტივაციით ახორციელებს რეპრესიებს ახლა სხვადასხვა სექტორზე, მათ შორის ქართული ოცნების ყოფილ მაღალჩინოსნებზე და აგროვებს, მათ შორის მოქმედებზე ახლა კომპრომატებს, რომ ბიძინა ივანიშვილი მათ წინააღმდეგ განაწყოს და აქვე ამბობენ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც შიდა კლანური დაპირისპირება არის ქართულ ოცნებაში. ახლა ძალების გადათამაშების ცდილობას ვუყურებთ ჩვენ ოპოზიციის შეფასებით და ძალიან მალე უკვე გამოიკვეთება, ვინ ჩაიბარებს საბოლოოდ ქვეყნის მართვის სადავეებს, ვინ მოიძლიერებს პარტიაში გავლენებს და არ გამორიცხავენ ოპოზიციაში იმასაც, რომ დაკავებების კიდევ რამდენიმე სერია ვიხილოთ, მათ შორის შესაძლოა ქართული ოცნების მოქმედი მაღალჩინოსნების წინააღმდეგ, თუმცა აქვე ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ყველაფერი არის ადამიანების თვალების ასახოვად, რომ თითქოს ქართული ოცნება ახლა კორუფციას ებრძვის. ასეთი ფაქტების გამომზეურება კვლავ მომავალშიც გაგრძელდება. ობიექტური დასკვნა გამოძიების შესახებ არ იქნება, მაგრამ ეს არის კიდევ ერთი გზავნილი ქართული ოცნების წიაღში, რომ ვინც ხმას ამოიღებს, მის მიმართ გატარდება უმკაცრესი ღონისძიებები. თუმცა შეიძლება ამითაც არ შემოიფარგლონ და საჩვენებელი დაკავებები კვლავ გააკეთონ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ვერ გადაწყვეტს მთლიანად ქვეყანაში არსებულ სიტუაციას, იმ უმძიმეს ფაქტებს, რაც იყო კორუფციის, ნეპოტიზმის, ტრანსნაციონალური დანაშაულების მიმართულებით. რიჟვაძის საქმე ის იმდენად ბურუსით არის მოცული, რომ სამწუხაროდ ჯერ ამ კონკრეტიკაზე საუბარი რთულია. ერთადერთი რაც ნათელია არის ის, რომ ოცნებაში მიმდინარეობს შიდა, ასე ვთქვათ, კრიმინალური გარჩევები
და ის ფული, რაც ოცნების არაერთმა მაღალ ჩინოსანმა ხალხს მოპარა, აი ამ ფულის დაბრუნებას დღეს თხოვენ, ოღონდ არა ხალხისთვის, არამედ ისევ ოცნების შავ ყურლაბაში. ამ ბრალდებებზე ჩვენ ბუნებრივია ვეცდებით, რომ დღის განმავლობაში მაყურებელს შევთავაზოთ ქართული ოცნების წევრების შეფასებები, პასუხი როგორ იქნება, პირველები ველოდებით, როდის გამოჩნდებიან ისინი პარლამენტში, რომ აღნიშნული კითხვები სწორედ მათ დავუსვათ.